კომპრომატები გროვდებოდა ციხეებშიც, პატიმრები საპყრობილეებში არსებულ ზეწოლის ფაქტებზე საუბრობენ. Ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მუქარა. Კუსტბის ყოფილი მეპატრონე მასზე განხორციელებული ძალადობის შესახებ დღეს პირველად ხვდება. Შემზარავ ისტორიებს იხსენებს ხალბურთელი ირაკლი მარაქვერიძეც, რომელიც ადვოკატის დახმარებით საქმიდან წერილს გზავნის. Მათი მონაყოლიდან ირკვევა, რომ ფარული ჩანაწერები და მაკომპრომეტირებელი მასალები პოლიტიკური მოტივით მზადდებოდა. Წელიწადი და ერთი თვე შუქი არ ჩაუქრიათ ესეც ფსიქოლოგიური ზეწოლა. Კუსტების კომპანიის 53%-იანი წილის ყოფილი მფლობელი ბესოხარძიანი ციხეში გატარებულ დღეებს იხსენებს. Ამბობს, რომ ხელმძღვანელობისგან მიგზავნილი პირებისგან ფსიქოლოგიურ და ფიზიკურ ზეწოლას განიცდიდა. ცემა, მუქარა და ღირსების შელახვა. ამ ყველაფერს ასობით ადამიანის მსგავსად ხარძიანი წლისა და 10 თვის განმავლობაში იტანდა. ბანუში გაყავთ პატიმრები, მამაკაცები ხო წარმოიდგინენ გაშიშვლებულები და უადგილო ადგილებში გაკვირდებიან, ესენი ამანტყოფები არიან ამდვილა. წარმოიდგინეთ, თქვენ თავმოყარე მამაკაც შეიყვანენ ამ ქათმების საგანში, მთელი ღამე მიმდინარეობს სქესობრივი აქტი ამათ შორის და ეს ნორმალური მოქალაქე და ნორმალური ფსიქოლოგიის ადამიანი ამას უყურებს. უფლებადამცველი ნანა კაკაბაძე წინა ხელისუფლების დროს ციხეებში არსებულ ვითარებას საკონცენტრაციო ბანაკებს ადარებს. პატიმრების მონათხრობზე დაყრდნობით კაკაბაძე ყვება, რომ ციხის თანამშრომელი მეტსახელად ცხრათითა, ეგრეთ წოდებული მატროსოვის ციხის ყველაზე სასტიკი ჯალათი იყო. ერთ-ერთი ჯალათი, რომელსაც მეტსახელად ცხრათითას ეძახოდნენ, წამების მერე დააგდებდა უკვე მომაკვდავს იატაკზე და წვეტიანი ფეხსაცმელები ეცვაოდა, აღწერა როგორი ფეხსაცმელებიც ეცვა ხოლმე ამ ადამიანს და ზეთყრიმალებზე ახტებოდა ფეხით. ციხეში არაადამიანური მოპყრობის ფაქტებს იხსენებს კვირის პალიტრაში გამოქვეყნებულ წერილში ყოფილი წყალბურთელი და დღეს უკვე პატიმარი ირაკლი მარაქველიძე. Თენა ხევრის მანძილზე ჩავყავდი მორჩი და მცემდნენ. მიდიოდა ფურთხება, სიგარეტებით წამება. ამომწვარი მაქვს მთელი ტანი. ბოლოს საცულების ამარას მკვდრებს სადაც ჭრიან იქ მაგდებდნენ. მეუბნებოდნენ ბოთლით გაგაუპატიურებთ, ხმას თუ ამოიღებო. ოღონდ არ გავეუპატიურებინე და ვითმენდი. მის მიმართ ხორციელდებოდა ფსიქოლოგიური და არამხოლოდ ფსიქოლოგიური, ასევე ფიზიკური ზეწოლაც, რის შედეგადაც მას დაუზიანდა ფსიქიკა და გახლავთ იგი ფსიქიკურად დაავადებული დღესდღეობით. ალეკო მუხაძე, გოგა ბუთლიაშვილი, ავტოპოპიაშვილი და ნიკო ხატიაშვილი. ირაკლი მარაქველიძე წამებაში სწორედ ამ ადამიანებს ადანაშაულებს. დღეს ალეკო მუხაძე და გოგა ბუთლიაშვილი იძებნებიან. ნიკო ხატიაშვილი კი კვლავ ციხის თანამშრომელია. ალეკო მუხაძე და გოგა ბუთლიაშვილი ესენი არიან ცნობილი მწამებლები, ყველაზე სასტიკი წამებით ვინც გამოირჩეოდა ადამიანების. ხატიაშვილი მუშაობს უწყებაში, რიგით თანამშრომელია და რეჟიმის უფროსი რამდენადაც ვიცი. უბრალოდ მასზე არ შემოსულა დღემდე არანაირი განცხადება. მეორე გვარი ავტოპოპიაშვილი მსგავსი ადამიანი ჩვენთან არ მუშაობს. მასობრივი ინფორმაციის საშუალებით ფაქტის გახმოვანებაც საკმარისია იმისათვის, რომ ჩვენ კონდეს გამოძიების დაწყების საფუძველი და ვცდილობთ, რომ არცერთი ფაქტი არ დარჩეს რეაგირების გარეშე. ირაკლი მარაქველიძეზე ფიზიკური და ფსიქოლოგიური ზეწოლა 2006 წელს ციხის ბუნტის შემდეგ დაიწყო და მხოლოდ პატიმართა წამების სამსახველი ცნობილი ვიდეო კადრების გავრცელების შემდეგ შეწყდა. ირაკლი მარაქველიძის საქმე სტრასბურგის სასამართლოს სწავლობს.